მოგესალმებით, ჩვენ ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხერხეთ, მოხოდი ჩვენთან და აი ამ მნიშვნელოვან საკითხზე. საუბრობ და დავიწყოთ საუბარი აი ამ პროცესზე. როგორც უნდა ვიცით, აღნიშნული კანონპროექტის განხილვა უნდა გაგრძელდეს პლენარულ სტომაზე, სადაც გათვალისწინებული იქნება რეკომენდაციები ვენეციის კომისიის დასკვნიდან. გამოითქვა მოსაზრება, რომ განხილვის დაწყებამდე დეპუტატებს ჩასწორებული ვერსიაც ექნებათ, შეიძლება ქონდეს და ასევე გამოქვეყნდა ეუთოს დოკუმენტიც, რომელიც რიგ მოსაზრებებს ითვალისწინებს. თქვენი აზრით, ეს ამ საბოლოო ჯამში ამ კანონპროექტის მიღების პროცესს ხომ არ გაახანგრძლივებს და მოკლედ რას ემსახურება ეს პროცესი? პრინციპში თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ კანონპროექტი როდესაც მომზადდა, პარლამენტის სპიკერმა ისარგებლა რა თავის უფლებამოსილებით და მიმართა ვენეციის კომისიას, თავის მხრივ სახალხო დამცველმა გამოიყენა შესაძლებლობა, რასაც ესე ვთქვათ, ხშირად არაკეთებს და მოითხოვა ასევე ოდირის მიერ იგივე კანონპროექტის შეფასება. ამის მიზანი იყო ის, რომ რაც შეიძლება ბევრ საერთაშორისო ევროპულ ინსტიტუტს ეთქვა, თუ რა ხარვეზები არის კანონმდებლობაში, რა არის შესაძლებელი, იმიტომ რომ იცით, რომ ამ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მოყოლებული 2018 წლის დეკემბრიდან, როდესაც ეს ეგრეთ წოდებული ათკაციანი სია შევიდა პარლამენტში, რაც იყო განმაპირობებელი უკვე საკანონმდებლო ცვლილებების, რომ ისეც ევალებოდა სახელმწიფოს კონსტიტუციის ახალი რედაქციიდან გამომდინარე, ამის შემდეგ მუდმივად ჩვენ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები, პროფესიული წრეები, პოლიტიკოსები, ოპოზიციური პარტიები და ასე შემდეგ ერთ ხმაში პრინციპში ვამბობდით, რომ ეს კანონპროექტი, ეს ცვლილებები, რასაც აპირებდა მართველი პარტია, არის მიღებასაც აპირებდა, არ შეესაბამებოდა არანაირ იმ საერთაშორისო სტანდარტს და პრინციპს, რაც უზრუნველყოფს სასამართლოს დამოუკიდებლობას, განსაკუთრებით ისეთი მნიშვნელოვანი ინსტანციის სასამართლოში, როგორც არის უზენაესი სასამართლო. ამიტომ მიზანი იყო ეს, რომ ამიტომ გააკეთა სახალხო დამცველმა. რამდენიმე დღის შემდეგ გამოქვეყნდა, იმიტომ რომ ეს არ ყოფილა შემთხვევა, როდესაც ვენეციის კომისიამ და ოდირმა ერთობლივად დაწერეს, ასეთი შემთხვევებიც არის ხოლმე, როდესაც ისინი ერთობლივად მუშაობენ კონკრეტულ მოსაზრებაზე. ეს იყო ცალკე მოსაზრება, რომელიც ახლა ფორმითაც და გარკვეულწილად შინაარსითაც ოდნავ განსხვავდება. ეს არის უფრო დეტალური სამართლებრივი აკადემიური ანალიზი და მისი ავტორებიც არიან ძალიან ავტორიტეტული ადამიანები. მაგალითად, ერთ-ერთი არის ანდრა შაიო, რომელიც აი ჩვენს პროფესიაში, იურისპრუდენციაში არის, ისე ვთქვათ, გურუ, ანუ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული ადამიანი და სხვა თანა ავტორები, რომლებიც იმუშავეს ამ პროექტზე უპრეცედენტოდ მოკლე დროში მომზადდა, ისევე როგორც ვენეციის კომისიის დასკვნა აქვე შეუნიშნავ და იმეორებს ბევრ იმ საკითხს, რაც სამართლებრივად ვენეციის კომისიამაც მიუწვდა. სანამ დეტალურად გადავალთ, ანუ შედარების პროცესებზე, კიდევ ერთხელ რა აღნიშნოთ, ანუ ამ პროცესების მნიშვნელობა, როდესაც ეს კანონპროექტი მოხვდა ეუთოს და ვენეციის კომისიის ყურადღების ცენტრში, ანუ ეს გამოიწვია არსებულმა ხარვეზებმა, თუ სხვა შემთხვევაში შეიძლებოდა მოხვედრილიყო ყურადღების ცენტრში? ეს გამოიწვია თალსახად, შეგვიძლია ვთქვათ, იმან, რომ ქვეყანაში მიმდინარეობს ყველაზე მნიშვნელოვანი სასამართლო ინსტანციის რეფორმა და მისი დაკომპლექტება. ჩვენ დღეს მოქმედი მოსამართლე ყავს 10 და მალე ივლისიდან ჩვენ გვეყოლება 7 მოსამართლე და უზენაესი სასამართლო შესაბამისად საჭიროება არის, ბუნებრივია, რომ სასამართლო დაკომპლექტდეს. იმავდროულად ჩვენს სასამართლო ხელისუფლებაში არსებული პრობლემების გათვალისწინებით, იმ სწორედ იმ კლანური, ესე რომ ვთქვათ, მართლობის და იმ ჯგუფის გაძლიერების, რომელიც ჩვენ ყავს და ჩვენს მაისურზეს აწერია, რომ ეს კლანი უნდა წავიდეს, აქედან გამომდინარე ეს არის ბოლო ბრძოლა იმისთვის, რომ საქართველოში მართსაჯულების ბა გადარჩეს და არ მივიღოთ ისეთი მოსამართლეები, რომლებიც წლების განმავლობაში ვილად, რო თქვა, საკმაოდ კონტროვერსიულ გადაწყვეტილებებს იღებდნენ და ამაზე გვისაუბრია ბევრჯერ. დიახ, თქვენ თქვით, რომ უპრეცედენტო დიდი ყურადღება დაუძღვნეს ამ ყველაფერს ჩვენ ქვეყანაში მართსაჯულების სისტემაში მიმდინარე პროცესებს ძალიან მალე და ავტორიტეტული ადამიანები იყვნენ ჩართული თქვენ დაასახელეთ იურისპრუდენციაში ერთ-ერთი გურუც კი მონაწილეობდა. საინტერესოა, ჩვენ ვხედავთ, რომ აი ძალიან მყარი პოზიციას მართველი გუნდი არაფიქსირებს იმ თვალსაზრისით გულისხმობ, რომ ყველა ის შენიშვნა და რეკომენდაცია, რაც იყო გაცემული, რომ ისინი ამას სრულად გაითვალისწინებენ. თქვენი აზრით, რასთან გვაქვს აქვე ისინი მათ კომპეტენციას არენდობიან, თუ რაღაც უფრო მეტად პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ამბობენ? ეს არის შემთხვევა, როდესაც მიხედავთ იმისა, რომ დღეს იყო მცდელობები, რომ წარმოიშვათ იქოს ვენეციის კომისიას რაღაც ინფორმაცია არასწორი მიაწოდა NGO სექტორმა და ოპოზიციურმა პარტიამ და შემდეგ, ახლა ბუნებრივია ხელისუფლება იაზრებს, რომ ასეთი ავტორიტეტული ინსტიტუტების და ასეთი ავტორების კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება უბრალოდ არასერიოზულია.
არის. ამას თავისი პოლიტიკური ფასიც ბუნებრივია მოყვება. თუ ესე არაფერს არ გაითვალისა, ამიტომ დღეს გამოჩნდა ძალიან კარგად საპარლამენტო განხილვის დროს და დილიდან პრინციპში კონსულტაციები და შეხვედრები მიმდინარეობს, რომ ხელისუფლებამ ჯერ არ იცის რა უყოს ამ კრიტიკულ დასკვნას, განსაკუთრებით ვენეციის კომისიის დასკვნას იმ ნაწილში, რომელიც კონტექსტს ეფუძნება და ამბობს მაგათ ეუბნება ხელისუფლებას, რომ არ დააკომპლექტოს სრულად სასამართლო არჩევნებამდე ერთი წლით ადრე და შემდეგ პარლამენტმა მიიღოს და უშო თუ არის 28 მოსამართლე დასანიშნი, შენ დანიშნე 14 და დანიშნე 14 დანიშნოს შემდეგმა პარლამენტმა, იმიტომ რომ არ შეიძლება ერთი პოლიტიკური გუნდი არჩევნებამდე ერთი წლით ადრე აკომპლექტდეს თლიანად უზენაეს სასამართლოს შემდგომი 30 წლის პერსპექტივით, ხო? მე ვფიქრობ, რომ არელოდა ხელისუფლება ამგვარ კრიტიკულ დასკვნას, ანუ ამგვარ შეფასებებს არც ერთი ამ ინსტიტუტისგან და დღეს ეხლა იყვნენ პროცესში, იყვნენ გაურკვევლობაში, რომ რა ნაწილი დაუშვათ აეღოთ. ვერ თქვენს რა ხო არაფერს არ გავითვალისწინებთ, იმიტომ რომ პირობა იყო დადებული, რომ აი ვენეციის კომისია თუ იტყვის ჩვენ ზადვართ, რომ ელოდებოდნენ და ეს არ იყო და აღმოჩნდა ისე, რომ ეს არ იყო სტანდარტული დასკვნა ამ ინსტიტუტის. დიახ, გიორგი, სამ ჩვენ საუბარს გავაგრძელებთ, შეგვიძლია ნახოთ თემატური ვიდეო, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩვენ სამაგალითო სახელმწიფო ფოსტვის მოსამართლის არჩევნის პროცესზე ეხება ბრედ კავანო ცნობილია. ნახოთ ეს ვიდეო და შემდეგ უფრო სხვა დეტალებზე გავავრცელოთ საუბარი თქვენთან ერთად. If you're very confident of your თუ სავსებით დარწმუნებული ხართ თქვენს პოზიციაში, რატომ არ მოითხოვთ რომ გამოძიების ფედერალურმა ბიურომაც გამოიძიოს ეს საქმე? როგორ ირჩევენ ამერიკის შეერთებულ შტატებში მოსამართლეებს? მას შემდეგ რაც პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა სენატს უზენაესი სასამართლოს უადო მოსამართლეობის კანდიდატი ბრედ კავანო წარუდგინა, შესწავლის გასაუბრებისა და მოსმენების ხანგრძლივი პროცესი დაიწყო. ბრედ კავანოს ნომინირების შემდეგ საქმე იურიდიულ კომიტეტს გადაეცა, რომელმაც საქმის შესწავლასა და მომზადებას 56 დღე მოანდომა. კანდიდატი კავანო შეკითხვებს 5 დღის განმავლობაში, ხშირად დღეში 8, 10 საათი პირადად პასუხობდა. გასაუბრებისას მას შეკითხვებს 21 სენატორი უსვამდა. თქვენი აზრით, უზენაესი სასამართლოს მიერ სწორად იქნა თუ არა ობერგაფელის საქმე გადაწყვეტილი? სამსახურიდან არავის გაათავისუფლებთ მისი კანისფერის გამო. ცხადია არა. ფომასია. შეკითხვებიდან ზოგიერთი განსაკუთრებით მწვავე იყო. ოდესმე თუ განგიხილავთ ვინმესთან სპეციალური მრჩევლის, მიულერის თემა ან მისი გამოძიება? ეს თემა ყოველდღე მედია სიახლეებშია. თუ განგიხილავთ ვინმესთან ეს თემა? იმ მოსამართლეებთან, რომლებსაც ვიცნობ. თუ განგიხილავთ მიულერი ან მისი გამოძიება ვინმესთან? კასოვიც ბენსონ ტორესის ადვოკატო ფირმაში, რომელიც პრეზიდენტ ტრამპის პირადი ადვოკატის კასოვიცის მიერ არის დაფუძნებული. მე მგონია, რომ ვიღაცაზე ფიქრობთ და არ გინდათ გითხრათ. კანდიდატის ცხოვრების არც ერთი ეპიზოდი არ რჩება ყურადღების მიღმა. თუ ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ იმდენი დაგილევიათ, მეორე დღეს ვეღარ გაგიხსენებიათ, ან მხოლოდ ნაწილობრივ გახსოვდეთ წინა დღეს მომხდარი? კანდიდატურის დამტკიცებამდე სენატმა კავანოს მხარდამჭერ და მოწინააღმდეგე მოწმეებს მოუსმინა, მათ შორის იყვნენ პროფესორები, ბავშვები, ქალები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. ჩემი სამოქალაქო ვალდებულებაა გითხრათ, რა შემემთხვა, როდესაც მე და ბრედ კავანო მაღალ კლასებში ვსწავლობდით. მისი კეთილსინდისიერება აბსოლუტურად უპირობოა ის გახლავთ მაღალი მორალისა და ეთიკის მქონე პიროვნება, ღირსეული, გულწრფელი, humble and honest. ამ პროცესს მედიით მთელი ამერიკის შეერთებული შტატები ადევნებდა თვალყურს, რაც ზრდის მოსამართლეთა ცნობადობას და ნდობას სასამართლოსადმი. თუ სავსებით დარწმუნებული ხართ თქვენს პოზიციაში, რატომ არ მოითხოვთ რომ გამოძიების ფედერალურმა ბიურომაც გამოიძიოს ეს საქმე? სენატორო, მე ისე მოვიქცევი, როგორც იურიდიული კომიტეტი მოითხოვს, მაგრამ კატეგორიულად მსურდა, რომ უსაფუძვლო ბრალდების მეორე დღესვე დაუყოვნებლივ წარმდგარიყავით თქვენ წინაშე. საქართველოს კონსტიტუციის ახალი რედაქციით უახლოეს მომავალში პარლამენტმა უზენაესი სასამართლოს არანაკლებ 18 მოსამართლე უადოდ უნდა დანიშნოს. შენ იცნობ საქართველოს მოსამართლეებს. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში.
ვიდეოს შემდეგ. გიორგი, თქვენთან გადმოვალ კითხვით. აქაც კითხვა და ისვა, თუ ვიცნობთ საქართველოს უზენაეს სასამართლოს მოსამართლეებს და ზოგადად მოსამართლეებს საინტერესოა, აი სწორედ ბრედ კავანოს მაგალითზე ვისაუბროთ, ამდენად მიგაჩნიათ თქვენ პირადად, რომ უნდა ტარდებოდეს მსგავსი ტიპის შეხვედრები, კითხვა-პასუხის რეჟიმი, რათა თითოეულ მოქალაქემ იცოდეს, რომ მართლმსაჯულების წინაშე შესაძლოა წარდგება რამდენად კომპეტენტური სამართლიანი და მაღალი მორალის და სინდისის მქონე ადამიანი გადაწყვეტ მის სამართლებრივ ბედს. აბსოლუტურად, ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი რეკომენდაციაც, ჩვენი კრიტიკაც ამ პერიოდის განმავლობაში და სხვა და შორის ორივე ინსტიტუტმა ეს ასახა თავის მოსაზრებაში, განსაკუთრებით ვენეციის კომისიამ, რომელმაც პირდაპირ მიუთითა, რომ ყველა ინფორმაცია გარდა ანუ ესეთ სენსიტიური ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაციის და შემდეგ უნდა იყოს არამხოლოდ ხელმისაწვდომი პარლამენტის და პარლამენტარებისთვის, რაც ისედაც უკვე ნიშნავს, რომ საჯარო არის მეტწილად, არამედ მთლიანად საზოგადოებისთვის. ანუ ჩვენ უნდა ვიცოდეთ დეტალურად ის ადამიანები, ვინც პრეტენზიას აცხადებენ და სურთ რომ იყონ უზენაეს სასამართლოში, ანუ ყველაზე მაღალი ინსტანციის სამართლებრივი უნდა იყოს ყველაზე კვალიფიციურები ერთი მხრივ და მეორე, რა თქმა უნდა, მათი კეთილსინდისერება ეჭქვეშ არ უნდა იყოს. ამიტომ ჩვენ თავაზობთ ზუსტად ახობით იგივე მოდელს, რომელსაც ხალხი შორის ჩვენი ევროპელი და ამერიკელი პარტნიორებიც უჭერენ მხარს, როდესაც წარდგება პირი პარლამენტის იურიდიული კომიტეტის წინაშე, მას მოუსმინოს კომიტეტმა, კითხვები დაუსვა როგორც კომიტეტის წევრებმა, ასევე პარლამენტის წევრებმა და ასევე იქ მყოფმა საზოგადოებამ, ვისაც აინტერესებს ამ კანდიდატისგან კონკრეტულ საკითხზე მოისმინოს ინფორმაცია. მთელ რიგი მიმართულებით, ხო, შეიძლება იყოს სამართლებრივი ხედვა, შეიძლება იყოს ღირებულებები, შეიძლება იყოს წარსული მისი საქმიანობა და ასე შემდეგ. და ეს რეკომენდაცია, რაც მნიშვნელოვანი არის, აისახა ორივე ევროპული ინსტიტუტის მოთხოვნა არის, რომ ეს პროცედურა დაწყებული საბჭოში და გაგრძელებული პარლამენტში იყოს აბსოლუტურად გამჭირვალე და ღია. კერძო, ჩვენ საკუთრია აი ამ დასკვნების შესახებ ვისაუბროთ ეუთოს და ვენეციის კომისიის, რა ძირითადი სხვაობა გამოიკვეთა და რა სახის განსხვავებები გვხვდება რეკომენდაციებთან დაკავშირებით. ბატონო, ანუ შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ ის საკითხები, სამართლებრივი საკითხები, რაც დახარვეზები, რაც ხაზგასმულია ვენეციის კომისიის დასკვნაში, ანალოგიურად ხაზგასმული არის ოდირის დასკვნაში. ერთი შეხედვით, რაც დავუშვათ, შეიძლება სხვაობა იყოს, არის ერთი მხრივ ოდირის ძალიან დეტალური მუხლობრივი ანალიზი და ანგარიშე სამართლებრივი, ესე რომ ვთქვათ, ანუ პროფესიული, და მეორე მხრივ დავუშვათ ვენეციის შეფასება, რომელიც ასევე კონტექსტზე აპელირებს. ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ვენეციის კომისიის დელეგაცია იმყოფებოდა საქართველოში, ჩვენ პატივი ჰქონდა, რომ მათ შევხვედროდით და დამატებით დეტალები მიგვეწოდებინა. ოდირის დელეგაცია არ ჩამოსულა, ისინი დისტანციურად იმ კანონ პროექტზე დაყრდნობით, რაც მათ სახალხო დამცველმა მიაწოდა, ბუნებრივად წერდნენ ამ მოსაზრებებს. ამიტომ ეს ერთი სხვაობა შეინიშნება. ასევე რთელ რიგ საკითხებზე ოდირის ანგარიში მაგალითად უფრო დეტალური არის, უფრო შორს მიდის, თუნდაც ერთი მაგალითი რომ მოვიყვანით, 2/3-ით გადაწყვეტლების მიღება საბჭოს მიერ. ოდირი თავაზობს სხვადასხვა მოდელს, რომ არიყოს ეს 2/3, იმიტომ რომ ვიაზრებთ, რომ ეს პრობლემაა, იმიტომ რომ ხალხს ყავს ეს 2/3 საბჭოში და მუდმივად ამ 2/3-ით იღებენ გადაწყვეტილებებს. ოდირი თავაზობს რამდენიმე მოდელს, ხო, ვენეციის კომისია შეიძლება ასე დეტალურად ალტერნატიულ მოდელებზე არჩევს, მაგრამ ვენეციის კომისიას ყველაზე მთავარი, რაც უწევია და რაცაც ეუბნება სახელმწიფოს, რომ ახლა ნუ დააკომპლექტებს სრულად, იმიტომ რომ ეს არის პრობლემური, იმიტომ რომ პოლიტიკური გავლენა სასამართლოზე, ისევე როგორც სასამართლოს ამ ჯგუფის, ამ კლანის გავლენები და პოლიტიკური აფილირება მართლმპარტიასთან არის ცხადი და ნათელი, ეს არის ალბათ ყველაზე საკვანძო რეკომენდაცია, რომელიც კონტექსტს ეხება. გიორგი, თქვენ თქვით რომ ეს არის, ანუ ახლა ესე ნუ მოიქცევი, ნუ გააკეთებ, მოდი წარმოვიდგინოთ, სადა წინ გადავინაცლოთ. იმ შემთხვევაში თუ ერთის მხრივ ვენეციის კომისიის უკვე ეუთოს, აი ამ რეკომენდაციებს თუ არ გაითვალისწინებენ, რა შედეგები შეიძლება მოხდეს, რა საერთაშორისო გამოხმაურებას მივიღებთ აი ამ პროცესების შემდეგ? ძალიან კარგი შეკითხვა არის. ბუნებრივია, ხა როდესაც აპელირებს ჩვენ ამ ინსტიტუტებზე, ეს არ ნიშნავს, რომ ეს არის რაღაც სასამართლო გადაწყვეტილება, რომელიც უპირობოდ უნდა შეასრულოს დაუშვათ სახელმწიფო, მაგალითად სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებისგან განსხვავებით, რომელიც რაღაც სავალდებულო ძალის არის. ეს არის სარეკომენდაციო, თუმცა ერთი მხრივ თვითონ სახელმწიფომ გამოიყენა ეს შესაძლებლობა, ანუ თვითონ სახელმწიფომ თქვა, რომ მე მაინტერესებს ეს კონკრეტული საკანონმდებლო ცვლილებები შეესაბამება თუ არა იმ საერთო ევროპულ ღირებულებას, რომლის ოჯახის წევრიც ჩვენ ვართ და ბუნებრივია ერთი ევროსაბჭოს ორგანო არის და მეორე ეუთოს ინსტიტუტი არის. შესაბამისად გახსოვთ, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე პარლამენტის წესში ამბობდა, რომ ეს არის უპრეცედენტოდ შესაბამისი ყველა ევროსაბჭოს ყველა რეკომენდაციის, ხო, ანუ გვამუნატებდნენ პირდაპირ, რომ რასაც ჩვენ რეკომენდაციები დავიდეთ და იმის მიხედვით დავწერეთ კანონპროექტი. აღმოჩნდა, რომ ეს ასე არ არის, ხო?
ბუნებრივია ამას იმის თქმას, რომ ჩვენ არ გავითვალისწინებთ რაღაცებს, ამას ეკრება თავისი ფასი, ხო? ამას ეკრება თავისი ფასი ჩვენი პარტნიორებისგან, ამას ეკრება ფასი შიგნითაც, პოლიტიკური ფასი და ბუნებრივია ჩვენ ასეთ სამწუხარო მაგალითები გვინახავს სხვა ქვეყანაში, მაგალითად უნგრეთში, მაგალითად პოლონეთში, სადაც ხელისუფლებამ ჯიბეში ჩაისვა სასამართლო და ეს ჯიბი სასამართლო არის, ხო, ბევრი მიმართულებით ძალიან დააზიანა მართლაჯულება და ამას შესაძლებელს პოლიტიკურ ფასადს იხდის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ისინი შეეცდება, ხელისუფლება შეეცდება ის ძირითადი რეკომენდაციები, რაც ამ დასკვნებში არის ასახოს მაინც აბოლოო ჯამში და ბუნებრივია უკვე დღესვე ითქვა, რომ ჩვენ მაგალითად პოლიტიკური დაარქვეს, მაგრამ კონტექსტიდან გამომდინარე რეკომენდაციებს შეიძლება აქ არ ჩავწეროთ, მაგრამ აი სამართლებრივი რაც არის, ყველაფერს გავითვალისწინებთ, ხო? ეს არის პროცესი და ბუნებრივია, როდესაც შენ თვითონ ითხოვ ვიღაცისგან, რომ მოგაწოდოს რეკომენდაცია და მე ჩვენ თვითონვე ამბობთ, რომ ხა ამას არ გაითვალისწინებ, მინიმუმ არასერიოზულია და პოლიტიკურად ბუნებრივი არის დამაზიანება. გიორგი, ჩვენ შეგვიძლია ახლა ნახოთ მორიგ ვიდეო, რას კითხავდი უზენაეს სასამართლოს მოსამართლეს, ნინო ლომჯარიას და ლაშა ტუღუშის პასუხი შეგვიძლია მოვისმინოთ და შემდეგ დავბრუნდებით თემაზე გავაგრძელებთ საუბარს. ის რომ იყოს უმაღლესი კანონმდებელი, რა ცვლილება შეიტანდა კანონმდებლობაში? მოუკიდებლობა, პროფესიონალიზმი და საზოგადოებრივი ნდობა, ეს არის ის საკითხები, რაც ქმნის ზოგადად კარგი მოსამართლის იმიჯს და რეპუტაციას. უზენაესი სასამართლო არის უმაღლესი ინსტანცია ქვეყანაში, ფაქტიურად ბოლო სიტყვა მართლმსაჯულებაში, ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ როგორ იქნება საზოგადოების ნდობა ამ სასამართლოს მოსამართლეების და მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილებების მიმართ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ, ეს არის დღეს საზოგადოების დაკვეთა, რომ ვიცოდეთ, ვინ იქნებიან უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები, ვინ იღებს საქართველოს სახელით ფაქტიურად ბოლო გადაწყვეტილებას. ის რომ იყოს უმაღლესი კანონმდებელი, რა ცვლილება შეიტანდა კანონმდებლობაში ან რა საკანონმდებლო რეფორმას გაატარებდა იმისათვის, რომ უზრუნველყოფილი ყოფილიყო როგორც სისტემის გაჯანსაღება, ასევე მოსამართლის დამოუკიდებლობის გარანტიები. ის ემსახურებით ჩემო კარგებო, ჩემო ბატონებო. ქაღალზე რაღაც ნაგლეჯზე დაწერილი სიით არ უნდა ეხდებოდეს მათი არჩევა ჩუმაც ან კულუარულად. მოსამართლეობის კანდიდატი უნდა ირჩეოდეს გამჭვირვალე პროცედურებით. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის მედი წარმომადგენლებს, რომ იქ სადაც არ არის გამჭვირვალეობა, იქ არის კორუფცია, სადაც არ არის გამჭვირვალეობა, იქ არის განცდა სამართლიანობის, სადაც არ არის გამჭვირვალეობა, იქ არის ასე ვთქვათ პოლიტიკური ძალაუფლება, იქ არის ნეპოტიზმი. მოსამართლე უნდა იყოს პატიოსანი ადამიანი, მას უნდა გააჩნდეს პრინციპები და მას უნდა გააჩნდეს ნდობა საზოგადოების მხრიდან. კითხავდი კანდიდატებს, ვის ემსახურებიან ისინი? ემსახურებიან კანონს, სამართლიანობას, მოქალაქის ინტერესებს, ღირსებას, თუ ემსახურებიან გავლენიან ადამიანებს, კლანებს, დიდარ ადამიანებს, ვიღაც გავლენიან პოლიტიკოსებს? აი ვის ემსახურებით ჩემო კარგებო, ჩემო ბატონებო? ჩვენ პირდაპირ ეთერში. ჩვენ დავბრუნდით და შეგვიძლია იგივე კითხვა დავუსვათ ჩვენ სტუმარს, გიორგი ჩიტიძეს. გიორგი, თქვენ რას კითხავდით უზენაესი სასამართლოს კანდიდატს და აქვე საინტერესოა, აი ამ პროცესების პარალელურად მუდმივად გვესმის ფრაზა, რომ კლანური მმართველობის მთავარი სამიზნე არის დღეს სასამართლო. აი როგორ შეიძლება გათავისუფლდეს სასამართლო სისტემა ამ კლანური მმართველობისგან? რა შეიძლება იყოს კანონი? კი ბატონო, რაც ეხება ჩემს შეკითხვას, მე ალბათ ყველა კანდიდატს ერთი და იმავე შეკითხვას დავუსვამდი,
როდესაც არის სიტუაცია, როდესაც ვერ გადაახდები კანონს, რა უნდა გააკეთოს მოსამართლემ, იმიტომ რომ ეს არის კლასიკური არგუმენტი ხოლმე, რომ არ ამექნა კანონში ასე ეწერა, ანუ მას როგორ ესმის სამართლის და სამართლიანობის ურთიერთმიმართება, რაც იდეაში პირველ მეორე კურსეც უკვე უნდა იცოდეს ხოლმე ნორმალურმა იურისტმა. ამ კითხვას დაუსვამდი ყველას, რაც გააკეთებს იმ შემთხვევაში, თუ კანონში წერია ერთი და სამართლიანობისთვის მან უნდა მიიღოს სხვა ტიპის გადაწყვეტილება. ეს ერთი, რაც შეეხება მართლობას, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არის ბოლო მცდელობა, რომ ერთი ინსტანცია, ყველაზე მაღალი ინსტანცია მართლაჯულების გამოტაცოთ ხელიდან იმ კლანს და იმ მოსამართლეს და იმ გავლენიან ჯგუფის წევრებს, რომლებსაც სურს რომ აქ დაეპატრონონ, იმიტომ რომ კარგად უნდა ვიაზრებდეთ, რომ რაც არ უნდა მათ გააფუჭონ ქვედა ინსტანციებში, თუ ჩვენ გვეყოლება დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი უზენაეს სასამართლო, იგი ყოველ ასეთ შემთხვევას დააზღვევს, იმიტომ რომ საბოლოო ვერდიქტი, საბოლოო სიტყვა არის მათზე და ბუნებრივია ერთი ჩემი კოლეგის სიტყვებს გავიმეორებ, რომ ამ კანონ პროექტის დაწერისას ან არ უნდა გესმოდეს კონტექსტი ქვეყანაში, ან ძალიან არ უნდა გიყვარდეს ეს ქვეყანა და ვინაიდან ჩვენ კონტექსის გვეთვლის და გულით შევთკივა ამ ქვეყანაზე, აი მაისურზეც მაწერია, რომ ეს კლანი უნდა წავიდეს და ჩვენ უნდა დავიწყოთ უზენაეს სასამართლოდან ეს პროცესი. გიორგი, მოკლედ კარგი შეაჯამე, შეიძლება ითქოს აი ამ ფრაზით. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, ვსაუბრობთ კლანურ მართლობაზე, ვსაუბრობთ უზენაეს სასამართლოში მოსამართლეების დანიშნვის კანონ პროექტის შესახებ, ვენეციის კომისიაც მიმოიხილეთ ეუთოს დასკვნას. ჩვენ მაყურებელს ვეთყურებთ გიორგი ჩიტიძე, ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს იურისტი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ, თქვენ წარმატებას გისურვებთ, შეგიძლიათ აი კეთკენ გადაინაცვლოთ.